indicatori. Japonurma kompanija Edplasma iPhone-ების aksesuarების ბაზარზე ორიგინალური პროდუქტი წარმოადგენა. Საუბარია smartphone-ის ერთგვარ 60-ზე, რომელსაც კლასიკური ფოტოკამერის დიზაინი აქვს. აღჭურვილია პროფესიონალური ობიექტივით და მაღალი ხარისხის ფოტოგამოსახულებას აწარმოებს. Aksesuars Gizmon ICA ჰქვია. ობიექტივის ფოკუსური მანძილი 35 მმ-ით განისაზღვრება. Gizmon ICA-ის კლასიკური ციფრული ფოტოაპარატის თითქმის ყველა ფუნქცია გააჩნია. Экспонометри, დაყოვნების, შუქმგრძნობელობისა და გადაღების სიჩქარის სისტემა, ასევე авто და ინდივიდუალური ფოკუსირების რეჟიმი. Аксесуарის ფასი 35 ამერიკული დოლარია. კომპიუტერული თამაშების საინფორმაციო რესურსმა GameSpot-მა ის თამაშები დაასახელა, რომელთა გამოსვლასაც 2015 წელს ყველაზე მეტად ელოდებიან გეიმერები. GameSpot-ის აზრით 2015 წლის ერთ-ერთ მთავარ ჰიტად გეიმერებისთვის კარგად ნაცნობი Grand Theft Auto-ს მეხუთე ნაწილი იქცევა. თამაშის მთავარი გმირები ბანდიტური დაჯგუფების წევრები, მაიკლი, ფრანკლინი და ტრევონი არიან, რომლებიც ავტომობილების გატაცებითა და მსხვილი ძარცვებით არიან დაკავებულნი. We're all professionals, we all know the score. This is legit business. 401k's, tax returns and all. Developerების თქმით, სერიის მეხუთე ნაწილში მნიშვნელოვნადაა გაუმჯობესებული გრაფიკული გამოსახულების სეგმენტი, გაზრდილია ლოკაციის რუკა, ხოლო მისიების შესრულება გაცილებით გართულებულია. Was a group hugs out of the question? კომპანია Capcom-მა ცნობილი თამაშის Resident Evil-ის განახლებული HD ვერსია გამოსცა. სიუჟეტის თანახმად, სპეცდანიშნულების რაზმს ქალაქ Raccoon City-ის გარეუბანში მომხდარი უცნაური მკვლელობების გამოძიებას ავალებენ. ადგილზე მისულ სამხედროებს თავს აგრესიული ძაღლები ესხმიან და იძულებული ხდებიან თავი უახლოეს სახლს შეაფარონ. თუმცა მთავარი საფრთხე სწორედ აქ ელოდებათ. სპეცრაზმი ზომბებს, ავსულებს, მუტანტებსა და სხვადასხვა მონსტრებს უპირისპირდება. სპეციალისტებმა მაღალი შეფასება მისცეს თამაშის გაუმჯობესებულ გრაფიკულ გამოსახულებას, განსაკუთრებით კი სამ განზომილებიანი სისტემით შექმნილი ლოკაციები და პროდუქტის აუდიო სეგმენტი მოიწონეს. თამაში Resident Evil HD Remaster განკუთვნილია ისევე როგორც Windows-ის ოპერაციული სისტემებისათვის, ასევე Xbox 1-ისა, 360-ისა და PlayStation 1-ის კონსოლებისათვის. კომუნიკატორი.